გამარჯობა ბავშვებო. დღეს ჩვენ ვემზადებით თოვლში გასასვლელად და გაჩვენეთ როგორ ვემზადებით. პირველად ჩვენ ვიცვეთ ასეთ შარულებს, ძალიან სქელი, რომ თოვლში ვიდუნდა. მოჩავთ. შარვალ ჩავით. ახლა ჩავთვალთ ფეხზე. მოდი. ერთი, ორი, სამი. ისე, ფეხზე ჩავიცვით. კარგი, სანამ ჩვენც მოემზადებით, მანამდე თქვენ აივანზე გაგიშვებთ, ამა. ასეთი ხედია ჩვენი აივანი და თოვლი და გაყინული, ხო? ძალიან გაყინული. ანა. ველოდებით ლიფტს. გინო, ველოდებით ლიფტს. ინოზე გაათავა, ხო? გაათავა. ნუ ეს ჩემოსრიალდი, კარგია. ვისაც თოვლში უნდა გუნდავი, ხო? ლამაზი გულია.
აჰა, რამდენი ძაღლები არიან? თოვლში ბუნდაო. ანა, წავედით. ანა. Это самый адекватный. Из всех фотографий. Хера его. Скользе, месте, пола. Рахуре, пожалуйста. Сами веро морвиста. არ შემიძლია აღნიშნო ამ ძაღლების მეგზურობა. დილიდან რაც გამოვედით, მოყვებიან
და აქეთ წავალთ თუ იქეთ წავალთ, ყველგან მიყვებიან და მოყვებიან. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ. თან გაგვართვეს, თან დაგვიცვეს. უკან არ გამოიხედა, თორე წაიქცე. შენ წაიქეთ. კარგია. Давай, пошли. Опа. Эх, зацел арабтар шеги. Ано, арбиги. Укан ар моихедо, циникуле ყოველთ. Да ро гач гетквит гачерди машин. Э, гауши, миди. Мали мере уна мозгавати нам. Каргия. კარგია. ოპა. კარგია, ანა, კარგია. ორაშია.